გოგოებოდა დიმა, რაღაც ისქმა მინდა. თელ ზამთარს აქ ამ დივანზე არ გავატარებ. მინდა რომ ბალიში წავიდე. ხო, მეც მინდა. მარტოები არ ხართ, სხვათა შორის მეც ძალიან მინდა წასვლა. ბავშვებო, თქვენთან ერთად წამიყვანთ. ჯული, შენ გაგიჟდი? საერთოდ ფული გააქვს ამ მოგზაურობაში წასასვლელად? მე არ მაქვს არც დიმას და დარწმუნებული ვარ არც ნასტიას. არავის არ გვაქვს ფული. დიმა, რა საშინელებაა? რა ცუდი შეყვარებული ხარ დიანასთვის. დიანას და ჩვენ ბალიში გვინდა წასვლა და შენც გინდა, მაგრამ აქ ამ დივანზე ვსხედავარ და ბალის ვუყურებ ტელევიზორში. ბავშვებო, მე მინდა ბალიში წასვლა, იმიტომ რომ იქ მაიმუნები არიან და შეგძლია აჭამო ბანანები და მანდარინები ხელებიდან და თან ხელებზე სხრებიან. ხო, ჯული, და ამ საყვარელ მაიმუნებს შეუძლია თითები მოგაჭამოს. უკვე ვიყავი ტაილანდში და ვნახე ასეთი მაიმუნები, თითქმის შემჭამეს. დიანა, ბალიზე აუცილებლად ჩვენთან ერთად უნდა წამიყვანო, მაიმუნებისგან დაგიცავ. ბალი გვინდა, ბალი. მართლა გოგოებო, ბალი უნდა თქურმე. კარგი, მოდით ერთად მოვიფიქროთ სამუშაოდ ფული. მე არ მაქვს საერთოდ. დიმა, შენ რა იდეა გააქვს? დიანა, მე მხოლოდ ერთი მაქვს. მზად ვარ მაიმუნებისგან დაგიცვა. ბავშვებო, მე ვიცი. აჰ, რაიღბლიანები ხართ, რომ ჩემნაირი მეგობარი ყავთ. კარგი, მე მგონი მოვიფიქრე სადაც უნდა ვიშოოთ ფული ბალიში წასასვლელად. ყურადღებით მომისმინეთ. დიანა, როგორ? დიმა, დიანა შეხოთაშოს ჩვენი მეგობარია, ფრთხილად. ხო, გაჩერდი, აცადე. კარგი, ბავშვებო, ჩვენ ფულს ვიშოვით, იმიტომ რომ გავყიდით ახალი წლის წინასწარმეტყველებებს. ურა! დიანა, რას გულისხმობ? გოგოებო, თქვენ მიდით და კლიენტები მოგვიყვანეთ. მე და დიმა კი ვიწინასწარმეტყველებთ. გაიგონეთ, მე ვიწინასწარმეტყველებ. დიანა, ხომარჯობია რომ დიმა წავიდეს და კლიენტები დაბატიჟოს. ხო, გარეთ ცივა. გოგოებო, ბალიში გათბებით, აიჩქარეთ. ხო, განსაკუთრებული ტურის ფასებით ახალი წლისთვის. აჰ, დიმა, რა მაგარი შეყვარებული ხარ. ხო, დივანზე ზის და ბრძანებებს იძლევა. სხვათა შორის, ჯულის უნდა რომ მაიმუნს აჭამოს ბანანები. ხო, და მანდარინებიც. ძალიან კარგი, ესე იგი, ფულს ვიშოვით, ბალიში წავალთ და შენ მაიმუნებს აჭმევ, მანდარინებს, ბანანებს და რაც მოგინდება საერთოდ. ახლა კი მიდით, დაიწყეთ მუშაობა. კარგი, იჩქარეთ. აქ დარჩი. დიანა, გენიოსი ხარ, მიხარია რომ ერთად ვართ. დიმა, ვიცი რომ გენიოსი ვარ. ახლა ვიმუშაოთ და მოვიგონოთ ეს წინასწარმეტყველებები. რა თქმა უნდა, დიანა. მობრძანდით, მობრძანდით. შედით. მე არ მჯერ ამ წინასწარმეტყველებების. რაში მჭირდება? მე არ ვარ მზად. მათთან დამშვიდობებას ვერ შევძლებ. გაგიჟდით, ეს ხომ ახალი წლის წინასწარმეტყველებაა. ხო, რასაც იტყვიან, ყველაფერი მოხდება. არ გინდათ რომ იცოდეთ 2020 წელს რა მოხდება? შემობრძანდით კლიენტებო, თქვენი ახალი წლის წინასწარმეტყველება გელოდებათ. მხოლოდ $100-ით ჩვენ გავფინდებით ბალიზე. დიმა, არ ჩაგვიშვა. ხო. ნახვამდის ჩემო $100-იან უნდა თოვლის საბურავებო მოტოციკლეტისთვის. ეს რა მოიგონეთ, ფული რაში გჭირდებათ? კიტი, რა ზალაპარაკო, მე საჩუქარი მაქვს. ჩვენ პატარა შემოსავლისთვის ვიწინასწარმეტყველეთ. ბალი. დიმა, კარგი რა? კარგი. პირველი კლიენტი. გოგოებო, რასელოდებით, მიდით შემდეგი კლიენტები მოიწვიეთ. მობრძანდით, ნუ გეშინიათ. წინასწარმეტყველება გელოდება. ჯული, რასელოდები, წამო, ხო კარგი. აბა, რა გველოდება? გითხარით წინასწარმეტყველება. მალე გაიგებთ. გასაგებია ყველაფერი. კარგი, $100 მოგცემთ, მაგრამ იცოდეთ, თუ წინასწარმეტყველება არ მომეწონა, უკან ავიღებ. მეგობრებო, უფრო მალე შემდეგი კლიენტები მოდიან. დადეთ ფული მაგიდაზე, კი წინასწარმეტყველებს წაიკითხავ და მიდიხარ. აირჩიეთ. ხმამაღლა წაიკითხეთ რიგრიგობით. 2020 წელს უცნობი დაკვატიჟებს პაიმანზე. შენ არ წახვალ და შენს ნაცვლად შენს მეგობარს გაგზავნი. და ეს უცნობი იქნება მორგენშტერნი. მორგენშტერნი? ვინ არის ეს მორგენშტერნი? ვისთან ერთად წავალ პაიმანზე? მეხუმრებით? კიტი, შენ რა ცხოვრება საერთოდ ჩამორჩი? როგორ არიცი? ბავშვებმა მორგენშტერნი ბაღიდან იციან. ის ყველაზე პოპულარული და ყველაზე მაგარი მომღერალია. კიტი, მოიცადე, მგონი მე კარგი წინასწარმეტყველება მაქვს. 2020-ში შენ შეხვდები შენს ბეც. მას ერქმევა მატიუშკა და მას ექნება წითელი თმა. არტემ, რა იღბლიანი ხარ, მატიუშკა შეგხვდება. ბავშვებო, რას ელოდებით? მიდით, უფრო ჩქარა, წადით აქედან და დატოვეთ ეს ადგილი. ახალი კლიენტები მოდიან. არტემ, უაზრო დაუკარგეთ ფული, იტყუებიან, ეს არ არის წინასწარმეტყველება. მატიუშკა, მატიუშკა თავისი წითელი თმებით. კარგი, არტემ, წავედით. კარგი. დიმა, ბალი გველოდება. ო, იქნება აღარ წავიყვანოთ ჯული და ნასტია. არა, დიმა, ისინი ჩემი მეგობრები არიან. კარგი. კარგი, ახალ კლიენტებს დაველოდოთ.
მობრძანდით, მობრძანდით, არ მოგერიდოთ. გრძნეულებო, ახალი კლიენტები ყავს. რომელი კლიენტები უბრალოდ მივდიოდით ჩვენთვის? კი, მართალია და ახლა გრძნეულებს ესტუმრეთ. მარუსა, საერთოდ რამე გესმის? ვერაფერი, მხოლოდ ის გავიგე, რომ $100 უნდა გადავიხადო. იმა. ძვირფასო კლიენტებო, მიდით ჩვენ გრძნეულებთან და არ დაგავიწყდეთ $100-ის გადახდა. 2020 წლის წინასწარმეტყველებას გეტყვიან. მე მიყვარს წინასწარმეტყველებები. ძალიან ბევრი პრობლემა მქონდა 2019-ში. ვა, მეც მეინტერესებს რა მოხდება 2020-ში. როგორ გახართ? გოგო გოგოსთან მიდის და ბიჭი ბიჭთან. კარგი. ფული მაგიდაზე. და მოიღეთ წინასწარმეტყველება. ნასტია, ძალიან მომწონს. მოდი კიდე მოვიყვანოთ კლიენტები. კი, მე ძალიან მომწონს. წამოჩქარა. ვურევ წინასწარმეტყველებებს. მიდით, გახსენით სიმართლე. ამოიღეთ. 2020 წელს არ გექნება პირველი კოცნა, მაგრამ დიანა დაგეხმარება. კი, მარიუსა დაგეხმარები, მაგრამ ჯობია ვთქვათ, რომ დიმა დაგეხმარება. მე? ხო, შენ, ბალი ხომ გინდა? გასწავლის როგორ უნდა კოცნა. 2020 წელს. რა მაგარია, კოცნას მასწავლის? მარუსა, მოიცადენ, უნდა იწყებ პირველს, ვერ ვკითხულობ. წაიკითხე შენ წინასწარმეტყველება არტემ, ასრულდება. 2020-ში შენ ზაფხულის არდადეგებს გაატარე ბებიაშენთან. მთელი ზაფხული კარტოფილებს ამოთხრი შენი ცუდი საქციელის გამო. არტემ, ხედავ, კარგად მოიქეცი, თორემ მთელი ზაფხული კარტოფილებს ამოთხრი. ბავშვებო, ახლა შეგიძლიათ უკვე წახვიდეთ. კარგი, მადლობა ძალიან დიდი. არტემ, მომავალ წელს რომ ასწავლიან როგორ უნდა კოცნა, შენ აუცილებლად გაკოცნა. მარუსა, რა გჭირს, მე ვიკამპავს. რა ბოროტი ხარ, კიდე მინდა წინასწარმეტყველება? წელიწადში. აჰა, კარგი, აქ ვიქნებით. დიმა, თითქმის მზად ვარ თვალისთვის, უნდა ვიყიდო ესე იგი საცურაო კოსტუმი, ჰუდი, ჩუსტები და ჩანთა. მე სომბრერო მჭირდება. დიმა, სომბრერო შენს ლამაზ ყავისფერ თვალებს დამალავს. მოდი უფრო რამე პატარა ჰუდი გიყიდოთ. კარგი, კარგი. კარგი, შემდეგ კლიენტებს დავალოდოთ. მობრძანდით, მობრძანდით. კოსტა, იჩქარე და ელაპარაკეთ ჩვენს გრძნეულებს. დიანა, კოსტას არაფერს არ უწინასწარმეტყველები, იქნებ გაიგოს ჩვენზე. დიმა, ვერ მიხვდება. $100 მოგცემს, ჩვენ რაღაცას უწინასწარმეტყველებთ, ამის შემდეგ დავიმშვიდობებით და ფული ჩვენი გახდება. ამიტომ არ შეძუხდე. მოდით, მოდით აქ. მოდით უცბად. მომისმინეთ, თუ გონიათ რომ ჩემ $100 ასე ადვილად მოგცემთ. ძალიან წერია. თქვენ რასაკეთებთ, მოიწინეთ? დიანა, კოსტა, არ გინდათ თქვენი 2020 წლის წინასწარმეტყველება გაიგოთ? ო, დიანა, საჩუქარი აქვს, სულ სიმართლეს ამბობს. მართლა დიანა, შეგძლია წინასწარმეტყველო რა მოხდება გრიშასთან? ხედავ. შენ და გრიშა ბედნიერი წყვილი იქნებით. ახლა ამოიღეთ წინასწარმეტყველება და $100-ის დადება არ დაგავიწყდეთ. თუ გრიშა და მე კარგად ვართ, მაშინ ამოვიღებ წინასწარმეტყველებას, აი $100. გავამართვი? კოსტა, რასელოდები, აიღე წინასწარმეტყველება. დიმა, თუ შენ ახლა იტყუები, იცოდე, მე გაგაფრთხილი. 2020 წელს თმა არ შეიღებო, თორემ გამელოდდები. დიანა, რა კარგი წინასწარმეტყველებაა, იმიტომ რომ ხედავთ, მარო გწვივა. კარგი, არანაირად არ შეიღებო თმა 2020 წელს. რა თქმა უნდა, დიანა, გრიშას არ ვეყარები, თუ მე მელოტი ვარ. კარგი, მადლობა ძალიან დიდი. 2020-ში ბებიაშენი გაიგებს, რომ საღამოებით ტირი ხარ დიანას სახლით. კოსტია, ღამე მე მეძახი ხოლმე? წადი აქედან, მეგობრულად და აღარას თუ აღარ დაბრუნდე. დიმა, ცდილობ რომ შემაშინო? კოსტა, დამშვიდდი, მე შემიძლია ფული დაგიბრუნო. არა, დიმა, ფულს არ ვაბრუნებთ. კარგი, კოსტა, ხომ მიიღე შენი წინასწარმეტყველება? ახლა წადი, სხვა კლიენტებსაც ველოდებით. ხო, დიმა? ხო, ველოდებ. კოსტა, წამო, ნახე რა კარგი წინასწარმეტყველება მაქვს. თმა არ შეიძლება, თორემ არ ეყარები გრიშას. იანა, ძალიან გულმრყვილო ხარ. იეს. იეს, ახლა სხვებს დაველოდოთ. შემობრძანდით და ჩვენი გზნეულები ნახეთ. მობრძანდით. პირდაპირ წადით. ბავშვებო, იჩქარეთ, მხოლოდ რამდენიმე წინასწარმეტყველება დარჩა. აიღეთ წინასწარმეტყველება თუ გინათ და იყავით იხვლიანი შემდეგ წელს. მისმინეთ, ყელი მტკივა და საავადმყოფოში მივდიოდი. რატომ მომიყვანეს აქ თქვენმა მეგობრებმა, რა ხდება? დედაჩემა პურის ყიდვა დამავალა, ფული წინასწარმეტყველებაში დავხარ, ჯო. ატრიკ, შენ პური არ გჭირდება. წინასწარმეტყველება უკეთესია. შეგიძლიათ დედაშენს მიუტანო ახალი წლისთვის? ხო, კარგი, აიღეთ ფული და მითხარით ჩემი წინასწარმეტყველება. ატრიკ, რა შვები შენ, ფული? ორიათასოთ წელს უდავნო კუნძულზე გაფრინდები და იქ შენს ნამდვილ სიყვარულს იპოვი. 2020-ში შენი მშობლები შენზე გაიგებენ და აიქოს გადაგიგდებენ. პატრიკ და უსაფრთხოდ იქნები, ვერ კითხულობ, დავიღალე. სახლში უნდა წავიდე, ჩემი აიქოსი ბალიშის ქვეშ მიდევს. ეს რა არის? რომელ ნამდვილ სიყვარულს ვიპოვი? მიტოვებულ კუნძულზე იქ არავინ ცხოვრობს. კოსტა, კოსტა, გამიშვი. გითხარით ახლა ეს ვისი იდეა იყო?
ხო, გვითხარით, მის შექმნა ეს ყველა წინასწარმეტყველება, თორემ მშობლებს დაურეთ. რა მოხდა, მეც ვიყიდე წინასწარმეტყველება. ვიცოდი, რომ ჯობდა კოსტა არ გამებრაზებინა. ახლა ჩვენ შარში ვარ. მაგრამ მე გამოვასწორებ. კოსტა, აბა მითხარი, რამე პრობლემა გაქვს ჩვენთან? წინასწარმეტყველებებისთვის დიდი ხანი დაგჭირდათ, ჩვენ ყველაფერი ვიცით. აბა, ბალიში მიდიხართ ჩვენი გულით? მე არ ვიყავი გამიშვი. რა მოხდა? რა ხდება აქ საერთოდ? კარგი, ჯერ ნასწადაჯული გაუშვი. კოსტა, მე შემიძლია $100 დაგიბრუნო. არა, ვის არ უბრუნებთ ფულს? ჯული, მითხარი, ვისი იდეა იყო ეს? არაფერს არ გეტყვი, გამიშვი. დიანა, გამიშვი, კარგი, ბოდიში, ყველაფერს გეტყვი. ბაბატია დიანა, მაგრამ ეს ყველაფერი დიანას იდეა იყო. დიანას? ესე იგი დიანა. კოსტა? კოსტა, სინამდვილეში მე შევქმენი ეს წინასწარმეტყველებები და შენ ფულს ვერ დაიბრუნე. დაჯექი, კოსტა, აი გამომართვი შენი $100. ოღონდ აქ აღარასდროს აღარ დაბრუნდე. აბა დიანა, ბალიში მიფრინავ? საცურაო კოსტუმის ხომ არ გინდა? დამიბრუნე ჩემი $100. ჯანდა, რას ნიშნავს მოიტყუეს? რა, დამიბრუნეთ ფული უკანდე და ჩემი მეოდება რომ პურით მივიდე. რა? არავინ არაფერს არ მოგცემ. გასაგებია? ხო, უკვე წაიკითხეთ თქვენი წინასწარმეტყველებები. ხო, ავიღებ ჩვენ ფულს და გავემგზავრებით ბალიზე. თქვენ აქ დარჩით. და ჩვენ დაგავიწყდით? ხო, ჩვენ ხომ თქვენთან ერთად მუშაობდით. ჯორფლიანებო, თქვენ დარჩით სახლში. ხო, და ტელევიზორში გვიყურეთ. რა? არ სადაც არ წახვალთ. კარგი, ყველაფერს დავაბრუნებ. დედაჩემს არ ვიქრათ.